რა თქმა უნდა, იმატა რა რა. დას ბერაბიშვილი აღარ არის, იმის ღერი იმატა კრიმინალ თორ. მაშინ იყო თავისუფალ, მანქანო ყაზა, ღია სტოლები ხოლმე კარებს. მანქა ეს კაციშვილი არ ეკარებოდა ახლოს. ეხლა მომატებული არის. რასაც ინფორმაციებს ღებულობთ, უფრო მეტი ჩანს თითქოს, მაგრამ შეიძლება ეს გაშუქება ხდება უფრო ახლა ობიექტურად და მრავალ ხრივა და შეიძლება მაგის ბრალის იყოს და რაღაცას ვერაფერს ვერ გეტყვით. იმატა ნამდვილად, მით უმეტეს აგერ უყურებ დაბეგვილ ხალხს. მე მგონი იმატა კრიმინალმა და რაღაც გარკვეულმა უბედურებებმა, რაც ადრე არ ხდებოდა, ნუ ადრეც ხდებოდა, მაგრამ განსაკუთრებული ტიპის რაღაც დანაშაულობებმა. ვერ ხედავთ რა ხდება. კრიმინალი რო მომატებულია, მაგას რა თუნდა კითხვა. რომელი ერთი შემთხვევა თუნდაც ბოლო ბავშვის შემთხვევა, მაგაზე მეტი რა უნდა გაიხსენო. სკოლების შემთხვევა, აჩაღობა, ქურდობა, ბევრი უჩივი ჩემს გარემოცვაში, ბევრი ამბობს რომ მეტროში დაკარგა საფულე, მაღაზიიდან აცალეს ტელეფონი და რა ვიცი, ბევრი ასეთი რაღაც. იმათა, იმიტომ რომ ბევრი კრიმინალი გამოვიდა ციხიდან, მაგრამ არა უჩის მოაყუჩებენ ისე საჭიროა. არა, მე არაფიქრობ რომ იმათა, მეგონი ისე ვიგივე პროპორციით არის, არაფერი ისეთი არ ხდება. ღამე დადის ადამიანი ჩვეულებრივად არავითარი ის არ არის, რა ქვია, საშიშროება. ტელევიზიის განცხადებით ალბათ იმატა და ისე ფიზიკურად მე არ ვიცი. სამწუხაროდ იმატა, კი, ნამდვილად, დაგეთანხმებით, რომ იმატა მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცები შეიცვალა, არა კარგისკენ გაუარეს და რაღაცები, ფაქტია, რომ უკეთესობისკენ არ მიდის, ნამდვილად. ხშირად ხდება მკვლელობები, ხშირად ხდება გაქურდვები და ამასთან დაკავშირებით ესე არის იყო. ეხლა ძალიან ბევრია მომრავლა. ჩემი აზრით იმატა, კი. რა, ანუ შეიძლება გესმის ხოლმე, რომ აი ბავშვებში დანაშაულის ფაქტები აქ შეიძლება თუ მესმის ხოლმე ტელევიზორში და ანუ ადრე არ მახსოვს ხა ნაკლებად იყო რა. და ახლა ხო ხშირად არის კი. საკმაოდ იმატა. და შესამჩნევიც არის ეს.